გურო იმნაძე, სოციალური სამართლიანობის ცენტრის პროგრამების დირექტორი არის ჩემი სტუმარი და მართსაჯულებაზე გავაგრძელებთ სწორედ საუბარს. მოგესალმებით გურო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. უსმენთ ბატონ დიმიტრის, მოვისმინეთ მისი არგუმენტები. თქვენთვის რამდენად დამაჯერებელია, ნუ ძალიან ფართო თემაა, ასე ზოგადად ალბათ ვერ მიპასუხებთ, ამიტომ გუშინდელი ამბით დავიწყოთ. რამდენად დამაჯერებელია ის, რომ პროცედურული საკითხებით აიხსნება ის, რომ ვერ გადადო სასამართლომ დანიშნულება. დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ სწორად ახსენეთ პროცედურული საკითხები და ჩვენი სასამართლო ხელისუფლების აი ამ ჯგუფის მთავარი არგუმენტი ყოველთვის არის ხოლმე ფორმალური პროცედურული სისწორე. და იმდენად ღრმად სჯერა ამ ხალხს ფორმალობის, რომ ისინი მზად არიან ბრმად მოაწერონ ნებისმიერ ფორმალურად სწორ აქტს ხელი, თუნდაც ის უკიდურეს უსამართლობას ან ზიანს აყენებდეს ქვეყნის ინტერესებს. და გუშინ ამასთან მქონდა ჩვენ საქმე რეალურად. რომ დავიწყოთ რეალურად, ჯერ გუშინ რა პროცესი იყო, ხო? ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 15 წევრიდან 4 ირჩევა, 4 ადამიანი შეირჩა გუშინ, 4 წევრი და იუსტიციის უმაღლესი საბჭო არის ჩვენი მართსაჯულების უმნიშვნელოვანესი ორგანო. ეს არის კონსტიტუციური ორგანო, რომელიც უზრუნველყოფს სასამართლო ხელისუფლების მთლიანად დამოუკიდებლობას, ეფექტიანობას. საბჭო არის პასუხისმგებელი ინდივიდუალური მოსამართლეების, ვთქვათ, ხელშეუხებლობის გარანტირებაზე, ზოგადად სასამართლოს კვალიფიციურობაზე, ხარისხიანობაზე და ასე შემდეგ. საბჭო იღებს გადაწყვეტილებას მოსამართლეების დანიშნვაზე, დისციპლინირებაზე, დაწინაურებაზე, მოკლედ ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას იუსტიციის უმაღლეს საბჭო იღებს დღეს. და გუშინ ჩვენ ვიხილეთ ვითარება, როდესაც საბჭოს 15 წევრიდან 4 კანდიდატი წარმოადგენს გუშინვე საერთოდ წინასწარ მანამდე ერთი რომ მხოლოდ 4 კანდიდატი იყო და რეალური კონკურენცია ან არჩევანი არ ყოფილა მოსამართლეებში. მეორე, თლიანად მოსამართლეთა კორპუსს არ ჰქონდა ინფორმაცია წინასწარ ვინ იქნებოდა კანდიდატი და ეს ხალხიც ვინც იყო დასახელებული კანდიდატურები, არავითარ კითხვა არ დასმულა მათ მიმართ, ხო? რას აპირებენ, რა ხედვა აქვს საერთოდ სასამართლო ხელისუფლებაში, როგორ აპირებენ თუნდაც ინდივიდუალური მოსამართლეების ინტერესების დაცვას, როგორ აპირებენ საბჭოში, როგორც ვთქვათ, კონსტიტუციური ორგანოს ფუნქციების უკეთ შესრულებას, ან რა გამოწვევებს ხედავენ სასამართლოში თვითონაც, ხო იციან რომ დიალოგად არ არის ამ ქვეყანაში ყველაფერი. შეიძლება ჩვენი და მათი შეფასებები განსხვავდება და ისე მწვავედ არ აღიქვამენ იმ არსებულ პრობლემებს, მაგრამ რაღაც გამოწვევები რო არსებობს, ამაზე ხომ აის თანხმდებიან. ამაზე არავითარი კითხვა არ დასმულა და ყველა ბრმა და აი ამ მოსამართლე კორპუსის აბსოლუტურმა უმრავლესობამ უბრალოდ მხარი დაუჭირა ამ ხალხს. აი ამ ხალხზე რომ გავაგზავნოთ თან საუბარი, რადგან აქამდე მივედით, აი იმ საქმეებზე ვისაუბრეთ წეგან ბატონ დიმიტრისთან, რომლებიც არის გახმაურებული და მოსამართლეებს აქვთ განხილვა. ბატონ დიმიტრის არგუმენტი ის არის, რომ ცოტა მოსამართლეა და ყველას რაღაც მომენტში ეწერება ისეთი საქმე, რომელიც არის რეზონანსული. ეს რამდენად მისაღები არგუმენტია, როდესაც აი ამ კონკრეტულ საქმეებზე საუბრობთ? ცით რა, ხო, არ არსებობს, შეიძლება ნამდვილად ასე არის, რომ არ არსებობს, ვთქვათ, მოსამართლე, რომელსაც კარიერის განმავლობაში, ვთქვათ, პოლიტიკურად ან საზოგადოებრივად მნიშვნელოვან საკითხზე არ ქონდეს საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება მიღებული, მაგრამ რატომღაც მართლაც ყოველთვის მნიშვნელოვან პოსტებზე ჩვენ ხედავთ ხოლმე მოსამართლეებს, რომელსაც ასეთ მაღალი, ვთქვათ, რეზონანსულ საქმეებზე აქვთ მიღებული გადაწყვეტილებები, რომლებიც ერთის მხრივ საზოგადოებაში აჩენს კითხვებს და მეორის მხრივ მიუთითებს შესაძლო ინტერესებზე ხელისუფლების მხრიდან. ან აირეკლავს ხელისუფლების ინტერესებს ამ გადაწყვეტილებაში. და მოსამართლეების რაოდენობას რაც შეეხება, აქ ბატონმა დიმიტრი მისაუბრა იმაზე, რომ ერთის მხრივ ვადების გამო კონფერენციას ვერ გადადებდნენ, მეორის მხრივ ისე ვთქვათ, ვალდებულების გამო უზენაეს სასამართლოს მოსამართლე კონკურსი ვერ შეჩერდებოდა რაღაც განუსაზღვრელი ვადით, მაგრამ მინდა საზოგადოება შევახსენო, რომ დღეს საერთო სასამართლოებში დაახლოებით 100 ვაკანსია არის, რომელსაც უბრალოდ არ აოსებს საბჭო, არ ნიშნავს ამ ვაკანტურ პოსტებზე მოსამართლეებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო და პირველ რიგში ეს ეხება ქვედა ინსტანციებს, ანუ პირველი ინსტანციის სასამართლოს ეხება. კადრების დეფიციტზე რომ საუბრობთ, პირველ რიგში ქვედა ინსტანციებში არის კადრების დეფიციტი, მაგრამ იუსტიციის უმაღლესი საბჭო აჭიანურებს ამ პროცესებს შეგნებულად, იმიტომ რომ წლების განმავლობაში საკადრო პოლიტიკა, ანუ ვიღაცების დანიშნა ან გადანიშნა არის ხოლმე ამ შიდა გავლენიან ჯგუფის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომ ამითი მოიპოვოს კანდიდატურების ლოიალურობა. ამიტომ როცა ვთქვათ, ჩვენ გადატვირთულობაზე ვსაუბრობთ, პირველ რიგში საბჭო არის ამაზე პასუხისმგებელი, იმიტომ რომ ისინი ვერ უზრუნველყოფენ კვალიფიციური კადრებით სასამართლოების დაკომპლექტებას და ეს ეხება პირველ ქვედა ინსტანციების სასამართლოებს.
კი ბატონო, ნეპოტიზმი ყო კიდე ერთ თემაზეც ვისაუბრეთ. აი ბატონი დიმიტრი ამბობდა, რომ საქართველოს პატარა ქვეყანაა და ყოველთვის ვიღაც აღმოჩნდება ნათესავიო, არის თუ არა რეალურად ეს პრობლემა და უკავშირდება თუ არა ესეც კლანს და ძალაუფლებას. კი, ესეც მესმის, აბსოლუტურად გასაგები არგუმენტი არის ეგეც. მითუმეტეს იურისტების, ვთქვათ, პროფესია არ არის ბოლომდე ღია პროფესია და იქ ხო ხშირი შეიძლება იყოს რაღაცა ნახავი კავშირები, ოჯახური კავშირები. კი ბატონო, ეს არის არგუმენტი, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ კლანურობაზე, ვთქვათ, ხო, ან რაღაცა შიდა ნათესაურ კავშირებზე, ამის სიმპტომი არის პირველ რიგში ის, რომ შიგნით სისტემაში განსხვავებული აზრი არ არსებობს. არა ის, რომ ანუ ცხადია ნათესაური კავშირი ვიღაცასთან არ უნდა გახდეს ადამიანის პროფესიული განვითარების თუ რაღაც თანამდებობის დაკავების შემაფერხებელი, ავტომატურად შემაფერხებელი გარემოება, მაგრამ როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ კავშირების გამო უბრალოდ გამქრალი არის განსხვავებული აზრი სასამართლო სისტემაში, აქ შეუძლებელია ჩვენ არ ვისაუბროთ ნეპოტიზმზე, შიდა კლანურობაზე და ასე შემდეგ. და გუშინდელი დღეც ამისი კაფეო მაგალითი არის. გუშინ სამწუხარო და ჩემთვის ყველაზე მძიმე, კი, ჩემთვის ყველაზე მძიმე ეგ იყო რეალურად გუშინ, რომ არ აღმოჩნდა სისტემაში თუნდაც ერთი მოსამართლე, რომელიც საჯაროდ გამოვიდოდა და იტყოდა, რომ ის რაც ხდება არასწორია.